ბრტყელი გადახურვის სწორად მოწყობა, ეს არის გარანტია, რომ თქვენი სახლი ან ობიექტი იქნება დაცული წვიმის, თოვლისა და ტენიანობისგან წლების განმავლობაში. გაინტერესებს, როგორ კეთდება ნაბიჯ-ნაბიჯ თოვლის გადახურვა? მაშინ გვიყურე ბოლომდე. პირველი ფენა, ბეტონის ფილა, საფუძველი, რომელიც ქმნის მყარ და გამძლე სახურავს. მეორე ფენა, ორთქლსაიზოლაციო ფირი იცავს თბოიზოლაციას ორთქლისგან და ზედმეტი ტენიანობისგან. მესამე ფენა, თბოიზოლაცია ენერგოეფექტურობის მთავარი გარანტია, ზაფხულში სიგრილის, ხოლო ზამთარში სითბოს შესანარჩუნებლად. მეოთხე ფენა, არმირება ზრდის კონსტრუქციის სიმტკიცეს და იცავს ბზარების წარმოქმნისგან. მეხუთე ფენა, ბეტონის ჭიმი ასწორებს და ამზადებს ზედაპირს ჰიდროიზოლაციისთვის. მეექვსე ფენა, პრაიმერი აუცილებელია ზედაპირზე ტოლის ფენების მტკიცე დაკვრისთვის. სისტემის მოწყობა გრძელდება პირველი ფენა ტოლით, რომელიც ქმნის წყლისგან პირველ დამცავ ბარიერს. აერატორი უზრუნველყოფს გადახურვის სისტემის ვენტილაციას და იცავს ნესტის წარმოქმნისგან. მეორე ფენა ტოლი საბოლოო დაცვა, რომელიც საიმედოდ იცავს თქვენ სახურავს წლების განმავლობაში. სწორად შესრულებული ბრტყელი გადახურვა, ეს ნიშნავს სიმშვიდეს, დაცულობას და გრძელვადიან ხარისხს. GRC-ში შეგიძლიათ შეიძინოთ ბრტყელი გადახურვის სისტემისთვის საჭირო ყველა პროდუქტი.